the BCSF Civil Society Award to the Journalism Resource Center from Georgia in recognition of their persistent work to counter disinformation and for their contribution to free, fair, and independent media in Georgia amidst the crackdown in the context of the foreign agent law. Since its inception, the Journalism Resource Center has been dedicated to supporting regional media and safeguarding independent community media in Georgia. Their team has been doing great and pioneering work to develop and sustain strong local journalism in view of countering propaganda, particularly Russian propaganda. So friends and colleagues, it is my pleasure and honor to invite to this stage Ms. Natia Kuprashvili to receive the UCSF Civil Georgia in 2024 that go in election and vote. And now the authoritarian forces use this the right participation against the decision of voters. They use this the right participation for falsified the election. We try to put new technology in the election process. And our government uses technology against the decision of voters, against our society. Yes, we are awarded, but we are not a winner, is a reality. We are not a winner. Not yet. Because if the end is bad, it's not an end. We must continue. We must continue fight, you know, when. Vibrzuit imistvis rom ქვეყანაში რაღაცა დემოკრატიის მაგვარი მაინც შევინარჩუნოთ და პატარა კუნძულები მაინც გადავარჩინოთ. Ამ კალენდარში არის 100 წლის წინ დახურეტილი ხალხი, ქვეყნის გმირები, კი 100 წლის წინ დახურეტილი ხალხი, კი 100 წლის წინ იმ შუაშია რომ ისინი აგენტების იარლიყით დახურიდეს. მისაუბრობდა ზუსტად მოსახლეობისთვის გასაგებენაზე, რა პრობლემას ქმნიდა ეს კანონი და ავლებდა ისტორიულ პარალელებს, რაც საფრთხეების იდენტიფიცირებისათვის იყო აუცილებელი და საჭირო და ეფექტური და მეორე მხრივ ის არქმევდა სახელს ზუსტად ამ კანონს და ხელისუფლების სულისკვეთებას და მიზანს მისი მიღწევაც მათ სურდათ, რაც ძალიან უშლიდა მათ ნერვებს. პირაქში უნდა დავიწყო იმით, რომ დღეს რომ აქ ონლაინ მედიები არ არიან, ეს უკვე არის კანონის მოქმედება, დისკრიმინაციული მიდგომა ამ მედია საშუალებების მიმართ. ისინი აქ უნდა ყოფილიყვნენ არა მხოლოდ იმიტომ, რომ მათ გაშუქების უფლება აქვთ და ეს არის მათი გამოხატვის საწინააღმდეგოდ, არამედ იმიტომ, რომ ეს კანონი მათ ეხება და წარმოდგენილ დოკუმენტებში ჩანს, რომ არც ერთ სექტორთან, რომელსაც ეხება ეს კანონი, კანონმდებლებს არ გაუღიათ კონსულტაციები. მათ აქვთ უფლება დემოკრატიულ სახელმწიფოში ჩაერთონ განხილვებში. სწორედ ამიტომ დღევანდელი პროცესი, ახლა მე რომელშიც მონაწილეობ, არის არადემოკრატიული და არის შესაბამისად არის ავტორიტარული და რუსული. ამიტომ არის წმინდა რუსული პროცესი, რომელშიც მონაწილეობ. ყველი ძალიან ემოციური იყო მისი გამოსვლა, თქვა პირველ, ასე ვთქვათ, ჯერზე როცა იღებდნენ კანონს და მეორეჯერ ასევე ემოციური, მაგრამ ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტად ღრმა და კიდევ უფრო კარგად, ასე ვთქვათ, დაალაგებული და გააზრებული მისი, ასე ვთქვათ, დისკურსი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო მთელი მედიების, ასე ვთქვათ, წარმომადგენლებისთვის. მე მგონია ყველა
თქვათ, ილაპარაკა არამარტო რეგიონული მედიის სახელით ამ შემთხვევაში, არამედ ყველა დამოუკიდებელი და თავისუფალი მედიის სახელით. არ დაგიმალავთ, გვეშინოდა, რომ არ ყოფილი, რომ არ იქნებოდა ეს მასშტაბური და ვაინ შეეშინდებოდა სტუდენტებს, თუნდაც ქულების დაკარგვის, ლექტორებთან ურთიერთობის გაფუჭების, თუმცა მაინც გადავდგით ეს ნაბიჯი, მაინც გავიფიცეთ, პირველი უნივერსიტეტი იყო სწორედ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, სადაც სტუდენტები გავიფიცეთ და მაინც აი გაფიცვის შემდეგაც გვეგონა, რომ არ იქნებოდა მასშტაბური ეს გაფიცვა. თუმცა ქალბატონი ნათია კუპრაშვილის პოსტის შემდეგ, სადაც მან სოლიდარობა გამოგვიცხადა, აი შემდეგ უკვე იმედი მოგვეცა, აი გაიხსნა ლექტორების ტალღაც, სხვადასხვა ლექტორებით შეუერთდნენ, შეიქმნა პეტიციაც, განსაკუთრებით აქტიურობდა ჩემი ფაკულტეტი, სოციალური და პოლიტიკური მეცნიერებათა ფაკულტეტი და ამან რაღაცნაირად მოჯადოებული წრე გაარღვია. გარბია. აქ რას აკეთებ? შეგიძლიათ მიკრად? მე აქ რას ირაკლი კობახიძის თითოული ლექცია იყო დაპირისპირების ფონზე, მას მოყავდა ეგრეთ წოდებული ტიტუშკები, ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭობა, რომლებიც არამარტო სიტყვერ შეურაცხყოფას გვაყენებდნენ მან, არამედ ფიზიკურადაც კი დაუპირისპირდნენ ჩვენ სტუდენტებს და ეგრეთ წოდებულ საქმეებსაც გვირჩევდნენ. განსაკუთრებით მახსოვს აი ეს მსგავს ერთ-ერთ შეხვედრაზე ჩვენი უნივერსიტეტის მეორე კორპუსის მიმდებარედარი კაფე კოფისტა, სადაც იყრიბებოდნენ ეს ტიტუშკები და მახსოვს ქალბატონი ნათია როგორ შეუვარდა ამ ტიტუშკებს, რომლებიც თითქოს და მადმოსული იყვნენ ყავიზასალევად და ფაქტობრივად ეს ადამიანები, რომლებიც მობილიზებული იყვნენ იმისთვის, რომ შეურაცხყოფა მიეყენებინათ ჩემი კურსელებისთვის, ჯგუფელებისთვის, ფიზიკურადაც ეცემათ ისინი, ფაქტობრივად გაყარა მან ტერიტორიიდან და რაც შეეხება ბოლო პერიოდში წარმოქმნილ პრობლემას, რომელიც ეგრეთ წოდებული აგენტების კანონმა დააყენა რეგიონული მედიის წინაშე, ამ შემთხვევაში ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის დახმარებას დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩართული არის მედია ადვოკატირების საკითხებში, ხდება ჩვენი იურიდიული კონსულტაცია იმ შემთხვევაში, თუ შეგვეხება უშუალოდ ეს კანონი, როგორ მოიქცეთ, რა გავაკეთოთ, რით შეიძლება, რომ ჩვენ არ შევწყვიტოთ არსებობა და გავაგრძელოთ მაუწყებლობა. ნათია იყო ყველგან, სადაც მედიის ბედი წყდებოდა. მედიის პრობლემა არ არის მხოლოდ რაღაცა ცალსახარო, აი მოვიდა ხელისუფლება დაგარბია, ან რეკლამა შეგისყიდა და ასე შემდეგ. ძალიან მასშტაბურია ეს შეტევები, სხვადასხვა ინსტიტუციებიდან, სხვადასხვა ბერკეტებით, ეს იქნება მარეგულირებელი კანონების ცვლილება თუ ასე შემდეგ. და ნათია ყოველთვის იყო ყველგან, სადაც აი რაღაცნაირად ბედი წყდებოდა. ნათია როდესაც მონაწილეობს აღმოსავლეთ პარტნიორობის ფორმატში, ეროვნული პლატფორმის მუშაობაში, მისი როლი, მისი აქტიურობა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და დასაფასებელი სწორედ ჩვენი საზოგადოების ამ ნაწილის კონსოლიდაციისა და გაერთიანებისთვის მნიშვნელოვანი საკითხების გარშემო. დემოკრატია ქვევიდან ზევით იწყება. ჩვენ ყველამ, ქართველებმაც და ყველამ ევროპაში, თუნდაც დანარჩენ მსოფლიოში უნდა ვიბრძოლოთ, რომ რაც შეიძლება მეტი სივრცე არ დაუთმოთ აი ამ ავტორიტარულ ბოროტ რეჟიმებს, რომლებიც ძალიან კარგად მოკავშირეობენ და ძალიან კარგად აძლიერებენ ერთმანეთს. ავანგარდში დგას როგორც წესი სამოქალაქო საზოგადოება და თავისთავად ავტოკრატიზაციას რომ აღუდგეს წინ. ჩვენ გვინდა ევროკავშირი და არა მარტო ჩვენ, ჯენზის, არამედ ქვეყნის 80%-ს უნდა ევროკავშირი. ჩვენ ვიბრძოდით და დღემდე ვიბრძვით თავისუფლებისთვის. არასდროს ისე, როგორც ახლა ჩვენ ვაჩვენეთ საერთო კოლეგიალობა და ერთიანი ბრძოლა რუსული კანონის და იმის მიმართ, რომ ეს ქვეყანა არასდროს გახდება რუსეთი. ენა რა არის ამ კანონის მაინტერესებთ? რატომ იყენებთ ორუელის ენას? რატომ არქმევთ მონობას, თავისუფლებას და თავისუფლებას მონობას? რატომ ახერხებთ? გაფრთხილებული ბრძანდებით. დატოვეთ დარბაზი. დატოვეთ დარბაზი, დატოვეთ.